მოგესალმებით. მე გახლავართ გია მორღულია. დღეს თქვენთვის ვილაპარაკებ ნიკოლ ორტკიფანიძის ნოველაზე საშობაო მინიატურები. ჩვენ წინა ჯერზე, როდესაც თავსაფრიან დედაკაცზე ვილაპარაკობდით ნიკოლ ორტკიფანიძის ნოველაზე ასევე, მაშინ ვახსენეთ რა არის წერლური სტილი, რა არის ნოველა, რატომ წერს ნიკოლ ორტკიფანიძე ასე ლაკონიურად, ასე სახიერად, ასე მოკლე-მოკლედ თითქოს შემასმენელი არც სჭირდება ომის ნაწერს. რატომ ხდება ასე? ალბათ იმიტომ, რომ სიტყვებმა იტვირთონ არსებითი რამ რაც უნდა მოგვითხროს წერალმა, ყველაფერი ზედმეტი უნდა ჩამოსცილდეს ამ თხრობას და დარჩეს შინაარსის სიღრმე და ექსპრესიულობა. ასეთივე ტექსტთან გვექნება ჩვენ დღეს საქმე. ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია ეს საშობაო მინიატურები. მოგეხსენებათ, რომ შობა არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული ქრისტიანთათვის და ის არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი დღე, იმიტომ რომ ამ დღესთან არის დაკავშირებული ჩვენი სიხარული, ჩვენი იმედები. ის სინათლე, რაც შეიძლება ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს საქმეებს და ჩვენს ფიქრს თან ახლდეს. ეს არის, ვიმეორებ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დღესასწაული ადამიანების და სწორედ ამ დღესასწაულის გააზრებას უკავშირდება ეს ნოველა. სამი ნაწილისაგან შედგება. მოდი გავიხსენოთ რა ნაწილებია ესა. როგორ იწყება საშობაო მინიატურები და აკვირდით? იქ, სადღაც შორს, ბეთლემში, 19 საუკუნისა წინათ, ცამოჭედილ ღამეს, მღვიმეში დაიბადა იესო, ძე ქალწულის მარიამისა. მაშრალთა იმედი და ნუგეში, ტანჯვის შემამსუბუქებელი, სიკვდილითა სიკვდილის დამთრგუნველი. აქ კი დღეს, და აი ნიკოლ ორტკიფანიძე გვიამბობს, რა ხდება აქ დღეს. ეს ნოველა დაწერილია 1922 წელს და აქ მიაქციეთ ყურადღება, რომ სამივე ეს პატარ-პატარა მინიატურა, რომელიც წარმოადგენს ამ ნოველას, უკავშირდება ისეთ დროს, რომელიც მაინც და მაინც სწორედ აი ამ უდიდესი იმედისაგან არის დაცლილი, რასაც ჩვენ შობა დღესთან ვაკავშირებთ. ხედავთ, უკვე პრობლემაა, უკვე ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები იბადება. კი მაგრამ, რაც მაშინ მოხდა, ასეული წლების წინ, საუკუნეების წინ, ბეთლემში, და რაც იყო კაცობრიობის ახალი ისტორიის დასაწყისი, აი ამან ყველაფერმა რა შედეგი მოიტანა? 19 საუკუნის შემდეგ რატომ ხდება ის, რასაც აღწერს ნიკოლ ორტკიფანიძე? აი ქალის შეგრძნება. აგონდება ქალს, როგორ დაიძრა სხეულში ახალი ადამიანი. აგონდება ქალს, როგორ ტანჯვათა შორის ქვეყნად იშვა მისი ბიჭი. ახლა კი ამ შობის ღამეს, როგორ წართმევს ღმერთი, სწორედ შობის ღამეს უკვდება შვილი ამ ქალს. ბავშვს კი გულში მაგრა ჩაუკრავს ანგელოზის ქანდაკება, სუნთქვა უსუსტდება და ნელ-ნელა ახალ ცხოვრებას იწყებს. აქ მთავრდება პირველი მინიატურა. მინიატურა არის მოკლე ამბავი, ხანდახან და უფრო ხშირად ფილოსოფიური დასასრულით. და მეორე მინიატურა, რომელიც ეხება უკვე ქვეყანას. იქ ადამიანს ეხებოდა, აქ ქვეყანას ეხება. ჩვენ ქვეყანას ეხება, საქართველოს. და ასე ქვია ამ მინიატურას: საქართველო იყიდება. და აქ წარმოდგენილია ყველაფერი, რისი გაყიდვაც შეიძლება, როგორ იყიდება. იყიდება საქართველო მინდორველით, თაგორით, ტყით, ვენახით, სათესით, წარსულის ისტორიით, მომავალის სვებედით, მშვენიერი ენით, ნაქარგი ფარჩა ხავერდით,
ვაშკაცურის ხასიათით, სტუმართმოყვარეობით, დიდებულის სანახაობით, წმინდა ჰაერით, ნაამაგევი სახლით და კარით, ჩუქურთმიანი მონასტრებითა და ეკლესიებით და ასე და ასე შემდეგ. იყიდება საქართველო, საქართველოს ისტორია თავრდება, ის წყვეტს თავის არსებობას. ძალიან დამთრგუნველი მინიატურა გახლავთ ეს, ძალიან მკაცრად დამაფიქრებელი. თვითოულმა ქართველმა უნდა იფიქროს ეს ფიქრი. რა უნდა გააკეთოს მან, რომ ეს ასე არ მოხდეს, როგორც ნიკოლ ორთქიფანიძის აი მინიატურაში წერია, მაგრამ ეს მინიატურაც უკავშირდება შობას. და მესამე მინიატურა, რომელშიც ჩვენ ბრმა თერც ხვდებით, ასევე ხქვიამ მინიატურას, ეს თერძი თავბეთს იწყევლის, რომ პასუხისგებლობა აიღო საკუთარ ოჯახზე. ის პრაქტიკულად დაბრმავდა და ვეღარ მუშაობს, ვეღარ ინახავს თავის შვილს, თავის მეუღლეს. თქვენ რა გეშველებათო ხვალო, მათე უვნება. ხვალ ძაღლებიც კი ხორცით გაძღებიან, ზოგს გადაუგდებენ, ზოგიც მოიტაცებს. თქვენ კი ნაცრიანი მჭადი მაინც გქონდეთ. აი ასეთი სამი მინიატურა აქვს აღწერილი ნიკოლ ორთქიფანიძეს ამ თავის შესანიშნავ ნოველაში. რა არის თავარი თემა ამ ნოველის? მოდი გავიმეოროთ ის, რაც დასაწყისში თქვით. იესო ქრისტე, ჩვენი მაცხოვარი, დაიბადა წუთისოფელში. 33 წელიწადი იცხოვრა აქ ჩვენთან ერთად, ადამიანებთან ერთად. და ყველაზე მთავარი, რაც მან დაგვიტოვა, იყო ცხოვრების წესი და ჩვენი რწმენა. მისი ამოცანა იყო ის, რომ ცოდვისგან გაეთავისუფლებინა ეს ქვეყანა და ადამიანი, გაჭირვებისაგან, უბედურებისაგან გაეთავისუფლებინა ადამიანი, ესწავლებინა მისთვის, რომ ეს ქვეყანა შესაძლოა იყოს ბედნიერების სამყოფელიც და ეძიოს ადამიანმა ბედნიერება და მოიპოვოს ეს ბედნიერება. არ არის აკრძალული რამ ამის დიდებული განსხეულება ამ იდეისა შემდეგ ჩვენ ნახეთ ვეფხისტყაოსანში. რა თქმა უნდა, ქართულ სინამდვილეში ყველაზე მეტად, ყველაზე სრულად ალბათ ეს იდეა სწორედ აი ამ დიდებულ პოემაში წარმოჩინდა. მაგრამ ადამიანები, ჩვენ ყოველ დღე ვუყურებთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ. გათავისუფლდა ეს სამყარო გაჭირვებისაგან და უბედურებისაგან, მტრობისგან, შურისგან, კვლელობისაგან? გათავისუფლდა იმისგან, რასაც ადამიანურ ცოდვას ვუწოდებთ ჩვენ? გაიმარჯვა იესომ წუთისოფელზე ძალიან მკაცრი და ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაც არის ეს. ხანდახან გვეშინია ჩვენ ეს კითხვა დაუსვათ საკუთარ თავს. მაგრამ ნიკოლ ორთქიფანიძე, როგორც წინა გაკვეთილზეც გითხარით, უშიშარი ადამიანი იყო. მას არ ეშინოდა ასეთი კითხვების დასმის, მაგრამ რა პასუხს სცემს თვითონ ამ ნოველაში ამ კითხვას? არის კი პასუხი გაცემული პირდაპირ. თუ შეფარული აზრი უნდა ვეძიოთ ჩვენ ამ ნოველაში, რა კიღა ეს კითხვაც დაისვა, რომელზე პასუხი ჩვენ შეიძლება არც კი გქონდეს, და ეს იყოს დამოკიდებული იმაზე, როგორ გვესმის ჩვენ ეს ტექსტი, როგორ შეიძლება ინტერპრეტაცია გაუკეთოთ ჩვენ ამ ტექსტს. რა კიღა ეს ასეა, მე მინდა რომ თქვენ შეგახსენოთ ერთი შესანიშნავი მოთხრობა, რომელიც ეკუთვნის პოლ ოსტერს, ძალიან დიდ ამერიკელ მწერალს, და ამ მოთხრობას, მისას საქვეყნო ცნობილს, ჰქვია ოგი რენის საშობაო ამბავი. მე მინდა გავიხსენო ეს მოთხრობა ძალიან მოკლედ. ერთ მწერალს, რომელსაც ავტორივით პოლი ჰქვია, ნიუ-იორკ ტაიმსი დაუკვეთავს მოთხრობას, საშობაო მოთხრობას. პოლი თანხვდება და მერე თავბეთს იწყევლის, იმიტომ რომ ვერ წერს ამ მოთხრობას. არ შეუძლია რომ დაწეროს მას არ შეერა შობის მისტერიის, მას არ შეერა რომ შობამ გამოასწორა კაცობრიობა, რომ შობის დღესასწაული უნდა ვიდღესასწაულოთ ჩვენ. აი ამისი არ შეერა და არ უნდა რომ ყალბი მოთხრობა დაწეროს და აი აქ მას შველის ერთი უბრალო გამყიდველი ოგი რენი.
ამ მაღაზიაში ხშირად მოდის ხოლმე სიგარების საყიდლად პოლი და ეს ოგი რენი ეუბნება მე რომ მოგიყვე შენ ერთი ამბავი რომელიც დაგეხმარება ამ ბოთხრობის დაწერაში სადილზე თუ დამპატიჟებო პოლის პატიჟებს მას სადილზე და ოგი რენი უყვება ძალიან მარტივ ამბავს ერთ ჩვენიერ დღეს თურმე მის მაღაზიაში შემოვიდა ვიღაც კაცი და გადაწყვიტა რაღაცების მოპარვა ამან დაინახა დაუძახა ის გაიქცა ეს გამოეკიდა ვერ დაეწია მაგრამ მას საფულე დაუვარდა და იმ საფულეში ყველაფერი წერია ამ ქურდის შესახებ საბუთებიც იქ არის ფოტო რამდენიმეც აქ არის და მისამართიც კი წერია აღმოჩნდა რომ ამ ქურდს რობერტი ქვია ვერ მოიცალა ამან რომ დაებრუნებინა უკანე საფულე, იმიტომ რომ მეორე დღესვე დაავიწყდა ეს წენა და გაბრაზება იფიქრა ახალგაზრდა კაცია, ჯანდაბას რაც მოხდა, მოხდა და ვერ მოიცალა იმისთვის, რომ თავის სურვილი აესრულებინა და შობა დღეს მოიცალა სწორედ ამისთვის, დიდხანს ეძებდა, ბოლო-ბოლო მიაგნვა მისამართს, დააკაკუნა კარზე თუ ზარი დარეკა, უკან გამობრუნებას აპირებდა, ის იყო რომ გაისმა რაღაცა ნაბიჯების ხმა და კარი გააღო. გააღო კარი მოხუცმა ქალბატონმა, რომელიც იყო ბრმა. რობერტ, შენახა რო ეკითხება. მე ვიცოდი რომ შენ შობა დღეს ბებია ეთელს უყურადღებოდ არ დატოებდი და ჩემთან მოხვიდოდიო. რა უნდა უპასუხოს? ოგი, ოგი მაიამ შეკითხვას. არც კი ვიციო პოლს უყვება, რატომ უპასუხეო რო? კი, მე ვარო. და აღმოჩნდა რომ ერთი მხრივ ბებია ეთელი და მეორე მხრივ ოგი რომელიც მისი შვილი სრულიადაც არ არის აღმოჩნდებიან ერთ ოთახში და დღესასწაულობენ შობას რატომ? იმიტომ რომ მანამდე ისაუბრეს რაღაცა კითხვები დაოსვა ამ ბებია ეთელმა რა შვები შენ როგორ ახარ ეს უბნება რომ აი ცოლის მოყანას ვაპირებ აი სამსახური ვიშოვე და თავიწყე და ერთმანეთის ცხოვრებას ავსებენ. მეორე თუ არა მეათე წამიდან ბებია ეთელმა მიუხედავად იმისა რომ ბრმა ზუსტად იცის რომ ეს მისი შვილიშვილი რობერტი არ არის. ოგი მხომ იცის და იცის რომ ეს არ არის რობერტი. ესენი თამაშობენ, მაგრამ ესენი თამაშობენ ერთმანეთისთვის. რა თამაშია ესა? ეს არის თამაში რომ შენ მეორე ადამიანს სული გაუთბო. რომ მას აგრძნობინო რომ ის მნიშვნელოვანია, რომ ის გაინტერესებს. ცოტა ხანში პატარა ბოთლი ღვინოც გამოჩნდა, რასაც გვირველია იქა, ცოტა შეთრნენ კიდეც ესენი, ბებია ეთელს ჩაეძინა, გამოვიდა ოგი ტუალეტში და დაინახა რომ იქ რობერტის მოპარული ბევრი ფოტოაპარატი დევს და ერთ-ერთი მათგანი როგორც თვითონ ამბობს დაითრია და წამოიღო და მოიპარა. აღარ გააღვიძა ბები ეთელი, წამოვიდა. რამდენიმე დღის შემდეგ შეაწუხა სინდისმა და უკან დაბრუნება მოინდომა ამ ფოტოაპარატის და მივიდა ისევ იმ სახლში, თუმცა იქ ბები ეთელი აღარ დახვდა, სხვები ცხოვრობდნენ, როგორც ჩანს ეს ქალი გარდაიცვალა. პოლი ეუბნება მწერალი რომ როდესაც ამ ამბის თხრობა დაასრულა ოგი ეუბნება რომ რა მაგარი კაცი ხარ შენ ოგი რა მაგარი საქმე ჩაგიდენიო რა ჩავიდინე ასეთი ფოტოაპარატი მოვიპარე და ვერც დავაბრუნე უკანო ეს ამოს არაო ეს ეუბნება შენ ძალიან მაგარი რაღაც ჩაგიდენიაო და აი აქ პოლ ოსტერი ახსენებს ერთ ფრაზას ფრაზები ჩვენ მოგწონს უკვე და ვიცით რომ მათ სული აქვთ და აი ესეთ ფრაზას ახსენებს როგორ იცით როგორ ახსენებს თუ ერთ ადამიანს მაინც შეერა როგორ შეიძლება ის ამბავი ნამდვილი არ იყოსო დააკვირდით ამას შესაძლოა სწორედ ეს არის პასუხი იმ კითხვაზე რომელზედაც ჩვენ ამდენ ხანს ფიქრობდით დღეს ვინ ვართ ჩვენ რანი ვართ ჩვენ რატო ვცხოვრობ ჩვენ რა აზრი აქვს ჩვენს ცხოვრებას და შეიძლება თუ არა ვიფიქროთ რომ იესომ უშველა კაცობრიობას დიახ უშველა ამბობს პოლ ოსტერი და შესაძლოა ეს პასუხი შორეულად შეფარულად ციმციმებდეს კიდეც ნიკოლ ორთქიფანიძის აი ამ ნოველაში თუ ერთ ადამიანს მაინც შეერა როგორ შეიძლება ის ამბავი
ნამდვილი არ იყოს. აი ასეთი ფიქრები შეიძლება აგვიშალოს ჩვენ კითხვამ ნიკოლ ორთქიფანიძის ტექსტზე ფიქრმა, პოლ ოსტერის ტექსტზე ფიქრმა და რაკიღა ჩვენი გაკვეთილის დრო უკვე დასასრულს მივახლოვდა, მე მინდა რომ ერთი დავალება მოგცეთ თქვენ. მოდი დავწეროთ აი ესეთი პატარა თხზულება, რა აკავშირებს და რა ასხვავებს ერთმანეთისაგან ნიკოლ ორთქიფანიძისა და პოლ ოსტერის ტექსტებს. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ დაფიქრდეთ და უპასუხოთ იმ კითხვებს, რომლებიც გამოჩნდება თქვენს ეკრანებზე. ამით მე გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.